ამ ვიდეოში განვიხილოთ ვებგვერდი softwareinformer.com. ვებგვერდზე არის წარმოდგენილი სხვადასხვა პროგრამები, აქ გვაქვს ასევე კატეგორიები. რის შედეგადაც ჩვენ ავირჩევთ ნებისმიერ ჩვენს სასურველ კატეგორიას. ასევე არის Mac-ისთვის, Android-ისთვის და iPhone-ისთვის განკუთვნილი პროგრამები და მოდი ავირჩევ კატეგორიებიდან აუდიო ვიდეო კატეგორიას. მასდაჭერის შემთხვევაში გადავალთ გვერდზე, სადაც არის ამ კატეგორიის ყველა სიახლე, ანუ ამ შემთხვევაში აუდიო ვიდეოსთან სამუშაო პროგრამები. ავირჩევთ ნებისმიერი, მოდი იყოს AMP. დავაჭიროთ მასზე და ასევე გვაქვს თავისი სკრინშოტი და ღილაკი დავნლოვად, რის შედეგადაც მოხდება მისი გადმოწერა. მოკლედ, ვიდეო დასრულებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გამოიწერეთ არხი და თქვენ აღარ გამოგრჩებათ ახალი და საინტერესო ვიდეო გაკვეთილები.